რამდენიმე დღეა ქუთაისში პირობითი სახელწოდებით შეაჩერი აქტი საზოგადოებრივი მოძრაობა განაგზობს საპროტესტო აქციების სერიას. ჩვენ უკვე რამდენიმე სახელმწიფო უწყების შენობასთან შევიკრიბეთ. დღეს ჩვენ ვიკრიბებით პირობითად ქუთაისის მთავრობის სახლთან და პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. საგულისხმოა ის ფაქტი, რომ საქართველოს პრეზიდენტი და მთავრობის უმაღლესი პირები დღეს სწორედ ქუთაისში იმყოფებიან. ჩვენ გვინდა ამ საპროტესტო აქციით, ამ სიმბოლური აქტით შევახსენოთ მათაც და სრულიად საზოგადოებას, რომ არ შევეგუებით ძალადობას არც ერთი ფორმით. დღეს კიდევ ერთხელ ჟურნალისტები, ადგილობრივი მედია საშუალებების წარმომადგენლები ვაპროტესტებთ პატიმართა წამების ფაქტებს, დღეს ვაპროტესტებთ მთავრობის წინ და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მთავრობას, რომ გამოიძიოს ყველა ის ვიდეომასალა, რომელიც გავრცელდა სხვადასხვა ტელეკომპანიების საშუალებით და ყველა ადამიანი იქნას კანონის შესაბამისად დასჯილი. შემოგვეცდნენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ჩვენ ხვალ ვასრულებთ ამ აქციას და მას ვასრულებთ იქ, სადაც დავიწყეთ, ეს არის ქუთაისის ციხესთან და ამით ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ უკვე მოუწოდოთ საბოლოოდ საზოგადოებას, რომ მთელი თავისი პროტესტი უკვე გამოხატოს საარჩევნო ყუთთან და იქ გამოხატოს თავისი პოზიცია ყველა იმ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს. მთავარია, რომ ჩვენ არასდროს არ დავუშვათ გამეორება იმ სისასტიკის, იმ ძალმომრეობის, რაც ჩვენ ვიხილეთ.